მოგესალმა ბით დიაჯიზა. ვაქცინა არის ერთადერთი საშუალება, რომელიც გვიცავს სიკვდილისაგან, ამიტომაც აუცილებელია იმუნიზაციის პროცესში მაქსიმალურად ბევრი ადამიანი ჩაერთოს, განაცხადა დედაქალაქის მერმა კახა კალაძე. საქართველოში კორონავირუსის მეოთხე ტალღა მძვინვარებს, ინფიცირების დღიური მაჩვენებლის ზრდასთან ერთად მატულობს ლეტალობის შემთხვევები. ბოლო 24 საათში ქვეყანაში კორონავირუსის 5697 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, გარდაიცვალა 54 ადამიანი. ქვეყანაში მასობრივი ვაქცინაცია 5 ივლისს დაიწყო, მას შემდეგ რაც ქვეყანაში ჩინური სინოფარმისა და სინოვაკის 1 000 000 დოზა შემოვიდა. ხოლო კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაცია საქართველოში 15 მარტს დაიწყო. დღეს არსებული რთული ეპიდვითარების ფონზე ვაქცინაცია განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. ყველამ უნდა ჩაიტაროს კორონავირუსის საწინააღმდეგო აცრა, რათა დავიცვათ როგორც ჩვენი, ასევე გარშემო მყოფთა სიცოცხლე. თითოეულმა ჩვენგანმა უნდა დავიცვათ ყველა რეგულაცია, თავი შევიკავოთ თავყრილობისგან, დავიცვათ დისტანცია და ვატაროთ პირბადე, განაცხადა კახა კალაძე. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.